ეთერში ახალი ცხრაზე ვინ მონაწილეობს ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრების ჩაშლაში, ვინ არიან ის პირები, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული სხვადასხვა რეგიონში კოალიციის ლიდერების შეხვედრებზე მომხდარ ინციდენტებში. მერეთი, კარალეთი, ასევე ათეულობით დაპირისპირება და ათეულობით სოფელი თუ დასახლება. პოლიციელები, საკრებულოს თანამშრომლები, სპორტსმენები, ყოფილი პატიმრები, ყველა რგოლი ჩართულია ინციდენტის მონაწილეთა უმეტესობა კი იდენტიფიცირებული. ამოცნობილია ბოლო ხმაურიანი შეხლა-შემოხლის აქტიური მონაწილეც. სამტრედიაში კახი ჭალაძის საარჩევნო შეხვედრაზე მომხდარი ფიზიკური დაპირისპირებისას მეცხრე არხი სამტრედიის ბიუროს ადგილობრივ საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის დეპუტატის და თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილის დაცვის თანამშრომლის იდენტიფიცირება შეძლო. მე მოგიწევთ უბინდა თავში. მიხეილ ნიკოლეიშვილი, გომის მაჟორიტარი დეპუტატი. აქ ნაციონალები ყოველთვის არიან. მამუკა ნიკოლეიშვილი, სოფელ გომის გამგებელი. შალვა შაკო გოგოტიშვილი, კრიმინალური ავტორიტეტის აზო გოგოტიშვილის შვილი. ამ ადამიანების მონაწილეობით ფიზიკური დაპირისპირების ეს კადრები სოფელ გომში ამ მომრჩეველთან კახიკალაძის შეხვედრის დროსაა გადაღებული. დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრაზე მაშინ მივიდა, როცა კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატი ამ მომრჩეველ საკუთარი სამოქმედო გეგმის ძირითად პრიორიტეტებს აცნობდა. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს სამტრედიის საკრებულოს გომის მაჟორიტარი დეპუტატი მიხეილ ნიკოლეიშვილი ხელმძღვანელობდა. როგორც თვითონ ამბობს, იმ შვილის დასაცავად ქართული ოცნების შეხვედრაზე მისულ დეპუტატს სამტრედიაში საკუთარი ბიზნეს ინტერესები შეახსენეს. როცა ვიმძოდი ოსეთში და ცხინვალში, ჩემი სამსახურეობრივი მოვალეობიდან გამომდინარე, ჩემი პატრიოტული ქვეყნის სიყვარული და გამომდინარე, მაშინ ის სამტრედიაში ტოტალიზატორებს, ბენზონ კალონკებს, ავთიაკებს და ასე შემდეგ ბევრ რაღაცებს ხსნიდა სამტრედიაში. გომში ოცნების შეხვედრაზე, როგორც თავად დეპუტატი ამბობს, მის შვილთან და ვინმე ოთიკოსთან ერთად მივიდა. კადრებში ასევე კარგად ჩანს სამტრედიაში გარდაცვლილი კრიმინალური ავტორიტეტის აზო გოგოტიშვილის შვილი, შალვა შაკო გოგოტიშვილი, რომელიც წლების განმავლობაში ყოფილი თავდაცვის მინისტრის დავით კეზერაშვილის დაცვის წევრი იყო. იგი აქტიურად არის ჩაბმული წინასაარჩევნო კამპანიაში და შეხვედრებს სამტრედიაში ახალგაზრდებთან სისტემატიურად მართავს, თუმცა რა სტატუსით ეს უცნობია. კახიკალაძის წინააღმდეგ მოსალოდნელ პროვოკაციებზე ქართულ ოცნებაში რამდენიმე დღეა საუბრობენ. ბოლო დღეებში სამტრედიაში ხედავენ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრს ლადო ვარძელაშვილს. კახიკალაძის პრესსამსახურის ხელმძღვანელი საკუთარი ფეისბუქის გვერდზეც საუბრობს იმაზეც, რომ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი გიორგი უდესიანთან ერთად 120 კაციანი შემადგენლობით სამტრედიაში დარჩენას 1 ოქტომბრამდე აპირებს.